მონტირა არის ესა ესა შავი ცხენისა და უკან პალომსა და მეკარნისა შიდა დესხან მაგალი და გამარჯვებული მაგისა სამსა მარდიდაი და გულსან დულა და მაგისა მასტანსა კავაენოსა გარეთვა ვეფხის ტავისა ვეფხის ტავისა კულივერიო საქმენი თავისა ხელი თანაჭერი მათ რახი ქონდა უცხოს იმ გლავისა ნახეს დანახვა მომდა უცხოსა სანახავისა ახლოს მივე შემომხედეს, შმაგიაო ესე თქვესა, მუნ მივმართი მკლამა გარმასა და ფრუსი ჯაერგესა, კაცშო ვეპარ ცხენი დავეც, მათორნივე მიხდეს მზესა, შუბი გატყა, ხელი ჩალყა, ბაქი ხმაო ვიცაგნესა, შიგანასე გაბერიბნე გნორის ჯოგსა ვეთაფორი, კაცი კაცსა შემოვყორცნე, ცხენ კაცესა დავდგიგორი, კაცი ჩემ გარგანყორცნე, ბრუნავს ვეთატნაჯორი, ერთობ სრულად მოწვიდე, წინა კერძო გავზნი ორ. მათ მესმა დავინახე, ზახილიდან ხმათა ერვა, ნალოშთხოვა მენამეთა მითვიყენე მეეთხება, სხვასაშარე მომეგება, მეომარი ვითარება, წადამაგრა ვეღარაფრის ჩემი ზედა წამოთავა, კლასვანი დიდი ლაშქარი უკანა მომეწეოდეს, იქით და აქით მომეხდეს ერთით მე მომეეოდეს, არ მომწულოდეს წინანი, ზურგით მესროდეს მეოდეს, ხმასა მივენდით გამიტყა ისანი და მეოდეს, მომეჯანიც ვეღარაქმენ, ნარიცხენი გადვიხტუნე, ზვაზვაცული წამოღვე, ჩემი ჭვეტი გავაცხობე, თანამყვანი ბალკანი დამეხოცდეს ჩამთოს ნურვე, ვინც ამ დროდადრო შემოხვდა ნურვე ნურვა. სემონისა დარითა, იარეს არც იძნელითა, მათი ბაჯრა გაართადი ლუცხვის გულითა ქველითა, გამოშნა ნავე მიქობრე, დროშითა მეტად გზელითა, მას ნავსა ნავთა სალეწად, სახლისის გია ძელითა, წევდეს და მოვიდოდეს, იზარდეს და ბუქსა ხვესა, შეუშინა ქარავანი, მათ ლაშქართა სიგიდეს და ყმამა ნუთხდა, ნუიშიშვით თქვენ იმათა სიაბრესა, ამ გამხოცი ყველასა, ან სიკვდილით ჩემი დღესა. თქვენ ვაჭარნი, ჯაბანი ხარ, გომისათა უმეცარნი, შოშესათა არ დაგხოცნენ, ჩაიხშენის თანაკარნი, მარტო ნახეთ ვით შევება, ვით ვიხმა დაგომნი ხვადნი, მეკობისა ნავისანი, სისხლით ნახეთ მონახვანი. მიუწერა, წავიკითხე შენი წიგნი ჩემი ქება, შენ მამას წავთო არა შენმა მეუფრო ჭირს ცეცხლდადება, შენცა გინდა მეცამი და გაუწყვეტრივ შენ იხდება, შეყრავის პირიანი ორთავი არადგანება, ფატმანისა ვეზი ამბობ მოემატარა სიამე, მიუწერა თმარის რაცა უშენო მომცხრანდება მე, აწვიქნები თავის წინა, აქ ამყოვებ მარტოსა მე, მომისწრაფე შეყრა შენი რა შეხამდეს მოდება მე, მას გამიტყვი საწვეველი რომი არდეს წიგნი ყმასა, შემანდა და ცეცავიდა, სხვა იმქვია მონაგზასა, ამას მომე მიმოხოლო, ვერ ამყოვებ შენთვის მზასა, მას ეწყინა არ დაბრდა თქვა თუ გავსო ეგერასა, წვეული აღარ დადუნდა, კლასე მეუკუწყვევითა, ფატმანს ის წყენი ჩემი დაავთანდე, მხოლოდ ხევითა დიაცა წყენა შეეყო, ნახა შესწითა შევითა, ვერთა იჩინა შიშითა და მისი თავეთნებითა, ერთგან დასწდეს და დაიწყეს კოცნა ლავავა წყლიანი, შემოდგა კარსა ყმავინმე კეკლუცი ტანნაფთიანი, შემოვლო ახლა შემოყვა, მონა ხმალდარაკიანი, დახკრა ნანახა ავთანდე, გავსო თუ გზა აყლიანი, ფატმან რანახა შეშინდა, ძრწის და მიეცა წოლასა, მან გაყურებით უჭვიდა მათსა ნახობა წოლასა, უთხრა, არ გიშლი დიაცა ფერთანი და მოკრთოლასა, გამითანდების განანებ მაგა მოყვისა ყოლასა. დაჭდა წერანდებისა, საბაროსა საუბრისა, ჰემეთაო გავეკავე ძმნა ჩემნა საძებრისა, ვეთალდები შავოყავა ჩემნა ცეცით და მომდებისა, ჩემი დედა წარატანი მოწყალება მთაებისა, ვიცი ბოლოდ არ დამიბო ამა ჩემსა განზრახოსა, კაცი ბრძენი ვერ გასწდას, მოყვარესა მოყვაროსა, მე სიტყვისა ერთსა კარადერებ, რატომისგან სწავლა თქმისა, სიცრუე დაუპირობა, ავლებს ხორცა მერმე სურსა, რადგან თავია სიცრუე, ყოლისა უბადობისა, ვერ გავწევა მოყვარეც მამოტკიცესი ძმობისა, არავით, ცოდნა რასნაკებს ფილოსოფოს და ცნობისა, მითვის სწავლებით მოგოცეს, შერთვა ზეს მწყობთა წყობისა. წაიკითხავს უყავსა მოციქონი რა გაწერენ, ვით იტყვიან, ვით აფებენ, თანცნობარი მიაფერენ, სიყვარული აღგვამაღლებს, ვით ეჟვაენ ამას ჩხერენ, შინარჯი ხარ უსწავლენი, კაცნი მიხვდა შევაჯერენ, ვით დამბადა, შეძლებაცა მანვე მოსა ძლევად მკერთად, ვინ არს ძალი სიცხელარი, შემწოდ ყოველთა მიციერთად, ვინ საცმარსა დაუსაცრობს, ზის უკვდავი ღმერთი ღმერთად, იგი გახდეს წამოსყოფად, ერთსა ასა, ასსა ერთად. ხარმა მოძიტა საუბარი კერძო ციტყვად არ დოგჭირა, ვიტყვის თუცა აქანანდეს ჩემ ბავშვებს ხარ დანაჭირა, მიგვერს მოგხვა წამოსყოფად საქმე შენ გასაეჭირად, მაგრა ვითხო პირველ ხანდე სენი მეჭირს გასაჭირა. გახსოვსოდე შენ დაბასტანს მიდროს კაცი დაგეხოცა, ყმა გენახა უცხო იმე რომელს ჯემნი მოეხოცა, მასტურანი თქონებავან მის მონასტრები მოხოცა, შენ გერობი მონახვასა კიდით კიდე მოხვახოცა. აქანანდეს ნაუბურსა თუცა ვერას ვერ გეტყვია, მაგრა შორი ციყვარული შენგან ჩემი შემიყვია, ვიცი რომ გაუწყოდა თქვათაც ჯემნი გისათვია, შეუპეხარ სიყვარულსა გული შენი დაუტყვია. ასე მეტყვა სამსახური ჩემი გვაქვს ამაბოლა, პირველ ხმა ხარ ხორციელი არ არეწყავ შენ არ წოდე, მერმე ჩემი მიშმური ხარ დასტური არ ნაჭერა, წადრიგი მოღვაწევნი ახლა სიყვარს უნდა შორე.
შენმა ჩემი სიყვარული ამით უფრო გაამყარა და მეთამოსაც შეჭება ეშმა ბილზი ასაპარა. თუმცა გარე საიმედო იამორგე ვარტიყარე, მე მოდი რომ ცოტა შეგაყარე შენაყარე. სამსაძებნა წელიწადსა იგი შენი საძებნარი. ყოველმოდი გამარჯვებით ფიალებად მოუდნარი. ვერაფერ დავაჭერებ ვიყოთორე უჩინარი, ყოყობი დავკუშნები, ვარდი დაქვდე უდაუჩინარი. ესეთ კითხავ შენ დავიდე თუ შევეთო რაცა ქმარი. ცეცა მომხდეს ხორცელი ჩემთვის კაცა ჩანახვარი. სულად მოუწყა სამოწყესა ქვესმეს იყო და სამხვარი, ჩვენი ფიდეს სიყვარული გულსადან ასაქმარი. ასრულდა მათი ამბავი, ვითარს იზმარი ღამისა. გარდახდეს გავლე სოფელი, ნახე სიმუხლე ჟამისა. ის გრძლად გონია მისთვისა, არის ერთისა ძალისა, წერბინმე მესხი მელექსე, მე რუსთველისა დარისა. ქართველთა ღმრთისა დავითის, ვის მზემ სახურებს აბებად, ესე ამბავი გავლექსე მე ამათა საგამათებლად. ვინ არის აღმოსავლეთით, დასავლეთ ძართა მარებლად, ორ გულთა მათთა დამწველად, ერთ გულთა გამახარებლად. დავითის ქნანი ვითა ქნესი ლახჩესი ხაფეთანი, ესე ამბავი უცხონი უცხოა ხანძეფეთანი. პირველ ზნინი და საქმენი ქებნი მათ მეფეთანი, ოვენ დაეხსად გარდავთქვენ ამითა ვილაყფეთანი. ესე ასეთი სოფელი არმისგან ისანდობელი, წამია კაცთა თვალისა და წამწამისა მსხთობელი. რასა ვისეძებთ, რასაქმეთ, ბედია მაგნებელი, ვისა შეუცვლის კარგია, ორისა ვიყოს მხლებელნი. ამირა დარეჯანის ზემოს სუფია ხომელსა, აბდულ მესია შავთელსა, ლექსი მას უფეს ხომელსა. დილაგეთ სადის თმოგველსა, მას ენა დაუშრომელსა, ტარიელ მისა რუსთველსა, მისთვისც შემ შეუშრომელსა.